დავა ანონსო, ვისაც არქიტექტურა და დიზაინის სფერო გაინტერესებთ და ხედავთ საკუთარ თავს ამ მიმართულებით, იცოდეთ რომ საქართველოს უნივერსიტეტი და კონკრეტულად ჰუმანიტარულ მეცნიერებათა სკოლა გთავაზობთ ახალ საბაკალავრო პროგრამებს და ჩვენ ამის შესახებ უკვე სტუმრები გვესაუბრებიან, რომლებიც შემოგვერთდნენ სტუდიაში და დროა მივესალმოთ მათ. მოგესალმებით, ჩვენი სტუმრები არიან საქართველოს უნივერსიტეტის ჰუმანიტარულ მეცნიერებათა სკოლის დირექტორი ქალბატონი თინათი ღუდუშაური და საქართველოს უნივერსიტეტის ხელოვნებათმცოდნეობის საბაკალავრო პროგრამის მეოთხე კურსის სტუდენტი ელინა ვალაიეტე. მოგესალმებით ორივეს და მოდით პირველ რიგში გავარკვიოთ, ასე თქვა და დავაკვალიანოთ ზუსტად ჩვენი მაყურებელი, რას გულისხმობს ეს პროგრამა, რას მოიცავს და რითია გამორჩეული ის. მოგესალმებით და პირველ რიგში მინდა მივესალმო საქართველოს ყველა აბიტურიენტს, რომელთა ცხოვრებაში ხა ძალიან სერიოზული პერიოდი დაიწყო სასურველი უნივერსიტეტის შერჩევისა. მინდა უსურვო თითოეულ მათგანს ძალიან გონივრული და წარმატებაზე ორიენტირებული გადაწყვეტილება მიიღონ ამ მიმართულებით. თქვენ ძალიან დიდი მადლობა შესაძლებლობისათვის ჩვენი საბაკალავრო პროგრამები წარმოადგინოთ იმედის მრავალრიცხოვანი მაყურებლის წინაშე და რაც ეხება კონკრეტულად არქიტექტურისა და დიზაინის საბაკალავრო პროგრამას, მართალი ბრძანდებით ეს ახალი პროგრამაა სრულიად. გაიარა აკრედიტაცია და წელს პირველად გამოვაცხადეთ მიღება ამ პროგრამაზე. პროგრამის ხელმძღვანელები ქეთევან ბერეკაშვილი და ვლადიმერ აბრამიშვილი ბუნებრივი არქიტექტორები არიან თვითონ. შესაბამისად ძალიან კარგად იცნობენ ყველა იმ მოთხოვნას, სტანდარტს, გამოწვევას თუ პრობლემას, რომლის წინაშეც დგას დღევანდელი არქიტექტურისა თუ დიზაინის სფერო და ყველა აი ამ მოთხოვნის გათვალისწინებით პირველ რიგში უკვე არსებული პროგრამების, იმიტომ რომ საქართველოს რამდენიმე უმაღლეს სასწავლებელ ში ტრადიციულად წლების განმავლობაში ფუნქციონირებს არქიტექტურისა და დიზაინის ან არქიტექტურის ურბანისტიკისა და დიზაინის ან მხოლოდ არქიტექტურის პროგრამები. ჩვენ ყველა პროგრამის შემუშავების პროცესში ბუნებრივია გავითვალისწინებთ არსებული პროგრამების ძლიერი და სუსტი მხარეები, გავითვალისწინებთ ის თანამედროვე მოთხოვნები, რომლის წინაშე დგას ნამდვილად არქიტექტურის სფერო და ქვეყნის სამშენებლო პროცესები და შესაბამისად დასავლური სტანდარტები, დასაქმების ბაზრის პოტენციური დამსაქმებლების მოთხოვნების გათვალისწინებით და ყველა სტანდარტის დაცვით აბიტურიენტებს ვთავაზობთ პროგრამას არქიტექტურასა და დიზაინში, რომელიც მოდულების პრინციპით არის აგებული. ანუ აქ არის ორი ძირითადი მოდული არქიტექტურისა და დიზაინის. სტუდენტს, რომელიც მოვა ამ პროგრამაზე, პირველ რიგში ექნება შესაძლებლობა, რომ თავისი არქიტექტურული საერთო პროფესიული კომპეტენციის შემავსებელი საგნების გავლის შემდეგ გააკეთოს არჩევანი არქიტექტურის კონკრეტულად ან დიზაინის კონკრეტულად მიმართულებით. აქ უკვე მისი დასპეციალება მოხდება არქიტექტურისათვის რელევანტური სასწავლო კურსების დონეზე ან დიზაინისათვის შესაბამისი სასწავლო კურსების დონეზე და ამ სამ მოდულების გავლის შემდეგ ჩვენი სტუდენტი მიიღებს არქიტექტურის ბაკალავრისა ან დიზაინის ბაკალავრის ხარის. ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, რომელსაც ჩვენ სერიოზული ყურადღება მივაქცეთ პროგრამის შემუშავების პროცესში, ეს იყო პოტენციური დამსაქმებლების მოსაზრებები იმ უნარებთან დაკავშირებით, რა უნარების მქონე არქიტექტურებს ან დიზაინერებს ისურვებდნენ დასაქმების პროცესში და რა უნდა გაგვეთვალისწინებინა ჩვენ. და ყველა ჩვენ სტუდენტს, რომელიც ამ პროგრამაზე მოვა და ხვდება გაფორმებული მემორანდუმები შესაბამის სამშენებლო კომპანიებთან, არქიტექტურულ ბიუროებთან და ყველა ისეთ სტრუქტურასთან, სადაც მათ თეორიული ცოდნის პროფესიულ უნარებში გადაზრდის შესაძლებლობა ექნებათ. ზუსტად ეს მაინტერესებს, პრაქტიკული ვთქვათ მიმართულებას თუ არის პრაქტიკული სამუშაობის, რაც ალბათ წარმატების ერთ-ერთი მთავარი გამოსავალია, თან თუ კურსი თავისთავად მოიცავს პრაქტიკულ კომპონენტს აუცილებელი ხვედრითი წილით და ეს ხვედრითი წილი განსაკუთრებით დიდი არის უკვე ბაკალავრის საბაკალავრო პროექტის მომზადების პროცესში, რომელიც აუცილებლად გულისხმობს მის ჩართულობას შესაბამის ორგანიზაციაში, მის პროფესიული მუშაობის გამოცდილებას, რომლის საფუძველზე აიგება მისი საბაკალავრო პროექტი. რეალურად ეს მათ უმზადებს საფუძველს იმისათვის, რომ როდესაც ისინი მიიღებენ ბაკალავრის ხარისხს არქიტექტურასა ან დიზაინში, ისინი მზად იქნებიან თავისი არამარტო თეორიული ცოდნით, არამედ პრაქტიკული პროფესიული უნარებით კარგად დასაქმებისათვის და წარმატებული კარიერისათვის. ხო, ლიდერი ბრძანდებით დასაქმებასთან დაკავშირებით, ძალიან ბევრი სტუდენტი, რომელიც ასრულებს თქვენთან სწავლას, ის მეტნაკლებად დასაქმებული რჩება. ეს ესეც იქნება ალბათ მომავალში. თუ შეიძლება გვესაუბრეთ სხვა საბაკალავრო პროგრამაზე, რომელიც გაქვთ აი ახლა თქვენ აი ამ წუთებისთვის. ახლა ხანს ნათქვამი პროგრამის გარდა, ანუ არქიტექტურისა და დიზაინის ახლა წარდგენილი პროგრამის გარდა, ჰუმანიტარულ მეცნიერებათა სკოლაში ჩვენ აბიტურიენტებს ვთავაზობთ კიდევ 6 პროგრამას, 6 სპეციალობას, იმიტომ რომ ჰუმანიტარულ მეცნიერებათა სკოლა შეიძლება ითქვას, რომ საქართველოს უნივერსიტეტის ერთ-ერთი ყველაზე დიდი სკოლა, 7 სპეციალობა არის შეთავაზებული სტუდენტებისათვის. ეს არის ისტორიის,
არქეოლოგიის, ხელოვნებათმცოდნეობის, ქართული ფილოლოგიის, ინგლისური ფილოლოგიის და აღმოსავლეთმცოდნეობის პროგრამები. ყველა ეს პროგრამა სრულიად თანამედროვე სტანდარტებისა და სწავლების ახლებური მეთოდების გათვალისწინებით აგებული. თქვენ მართალი ბრძანეთ, რომ სწორედ ეს საქმის საფუძველს იმისა, რომ ჩვენი ყველა კურსდამთავრებული პრაქტიკულად საქმდება ძალიან სწრაფად, თუ მესამე ან მეოთხე ბოლო სემესტრებში არ დასაქმდა და ჩვენ შეიძლება თამამადა ვთქვათ, რომ ჩვენ ნამდვილად დასაქმების თვალსაზრისით ერთ-ერთი ყველაზე მაღალი მაჩვენებელი გვაქვს საქართველოს საუნივერსიტეტო სივრცეში. ყველა ეს ჩვენი პროგრამა სწორედ პოტენციურ დამსაქმებლებთან ურთიერთობითა და ურთიერთთანამშრომლობით მზადდება და მათი მოთხოვნები გათვალისწინებულია. სწავლების პროცესში ძალიან სერიოზულად აგვაქვს ჩართული უცხოელი სპეციალისტების გარკვეული რაოდენობა შესაბამისი მიმართულებებით. ეს არის ენების სწავლების მიმართულება პირველ რიგში, იმიტომ რომ ჩვენთან უცხოელი პროფესორის თანამონაწილეობით მიმდინარეობს სალექციო კურსები როგორც ინგლისურ ენაში, რომელიც ძირითადი ენა არის უნივერსიტეტის. ეს უკვე დამატებითი რესურსები და ვიცით, რომ ლაბორატორია არსებობს სპეციალური უცხოელთა შესწავლების ლაბორატორია გვაქვს. ამ ხრივაც ეს უნივერსიტეტი ჯერჯერობით სამწუხაროდ გამონაკლისი არის სხვა უნივერსიტეტებში ბისგან იმ თვალსაზრისით, რომ ალბათ სასურველია ყველა უნივერსიტეტის სწავლების პროცესში ქონდეს შესაძლებლობა კომპიუტერული თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებისა. ჩვენ გვაქვს ენების სასწავლო ლაბორატორია, რომელსაც ორიგინალური პროგრამები აქვს ჩატვირთული, კომპიუტერული პროგრამები ენების სწავლების თვალსაზრისით. ეს არის როგორც აღმოსავლური ენების მიმართულებით, სპარსული, თურქული ან არაბული ენები, ასევე გაძლიერებულად სწავლებადი ინგლისური ენის მიმართულებით და გარდა ამისა ლაბორატორიასთან როგორც რესურსთან ერთად ჩვენ გვაქვს უცხოელი პროფესორა როგორც რესურსი, რომლებიც მონაწილეობენ აი ამ პროცესში, ანუ არაბულ, სპარსულ და თურქულ ენებზე, რომელიც განსხვავებით ყველა სხვა უნივერსიტეტისაგან ჩვენთან სხვათაშორის დარგობრივი ენების დონეზე ისწავლება. ანუ ზედა კურსებზე ჩვენი სტუდენტები სწავლობენ პოლიტიკურ, სამართლებრივ, დიპლომატიურ ტერმინოლოგიას არაბული, სპარსული ან თურქული ენების მიმართულებით, ინგლისურ ენაზე რომ აღარაფერი თქვა, და შესაბამისად აი ამ დარგობრივი ენების სწავლებაში უკვე აქტიურად აქვს ჩართული უცხოელი პროფესორა, რომელიც მეტად განავითარებს კომუნიკაციურ უნარებს ჩვენი სტუდენტებისა. რესურსებთან დაკავშირებით შეიძლება კიდევ თქვა ისიც, რომ საქართველოს უნივერსიტეტი ჰუმანიტარულ მეცნიერებათა სკოლას გააჩნია საკუთარი არქეოლოგიური ბაზა, საკუთარი არქეოლოგიური მუზეუმი, რომელიც ოფიციალურად მუზეუმის სტატუსის ჰქონია და საუნივერსიტეტო მუზეუმების რამდენიმე ძალიან მცირე ჩამონათვალი არსებობს საქართველოში სამწუხაროდ საუნივერსიტეტო მუზეუმებისა და ჩვენი უნივერსიტეტი აი ამ მუზეუმების მქონე უნივერსიტეტთა რანგში არის. გაგვაჩნია საკუთარი არქეოლოგიური გამოფენა, რომელშიც არამხოლოდ არქეოლოგებს, არამედ მომავალ ხელოვნებათმცოდნეებსაც და ამაზე ალბათ ელინაც ეთქვა, გაგვაჩნია ირანის კაბინეტი, რომელიც აღმოსავლური ენების სწავლებაში სერიოზულად აქვს ჩართული და ყველა ეს რესურსი ერთობლივად ჩვენი კურსდამთავრებულებისათვის ძალიან სერიოზულ შესაძლებლობას ქმნის მათი წარმატებული კარიერისათვის. ნუ რაც შეეხება სწავლას, ვიცით, რომ ძალიან ხარისხიანად ხდება ნებისმიერ ამის შესწავლა თქვენთან. მე მინდა ისევ იმ თემას დავუბრუნდე, დასაქმებას. ელინა სწავლობს უკვე თქვენ და მაინტერესებს, არის თუ არა დასაქმებული აი ამ წუთისთვის? ამ ეტაპზე მოგესალმებით პროექტში. ამ ეტაპზე არ ვარ დასაქმებული, იმიტომ რომ დამთავრებელი სემესტრია ჩემთვის. თუმცა საქართველოს უნივერსიტეტში სწავლებისას 4 წლის მანძილზე საკმაოდ დიდი გამოცდილება მივიღე, გარდა იმისა, რომ უნივერსიტეტში ჩვეულებრივად აკადემიურ წელს ვესწრებოდი, გამოცდილება მივიღე როგორც საქართველოს მასშტაბით, ასევე საზღვარგარეთ. თუმცა დაწესებულებამ გაგიშვათ საზღვარგარეთ. რა არა, სამწუხაროდ ეს სამუზეუმო სფეროში მაქვს რაღაც სხვადასხვა ტიპის გამოცდილება და ჩემით მაქვს რა თქმა უნდა ეს პროგრამები მოძიებული, თუმცა რა თქმა უნდა ძალიან დიდი დამსახურება უნივერსიტეტის, იმიტომ რომ მოცემული პროგრამები სტუდენტებს აძლევს იმ საშუალებას, რომ კონკურენტუნარიანი გახდეს არამხოლოდ საქართველოს მასშტაბით, იახ, არამედ საზღვარგარეთაც. ერთ პირველი იყო ეს ერმიტაჟის სახელმწიფო მუზეუმი, როდესაც პირველი კურსი დავამთავრე და საკონცე წარმატებულად გავიარე ექსტაჟირება. ახლა ხანს კი საკონცე პრესტიჟული სტაჟირება გავიარე ვენეციაში, პეგი გუგენემის მუზეუმში. საკმაოდ დიდი კონკურენცია იყო და სიმართლე გითხრათ, სურვილი მქონდა, თუმცა იმედი არც თუ ისე, იმიტომ რომ ამერიკის სხვადასხვა საკმაოდ პრესტიჟული უნივერსიტეტებიდან იღებენ სტუდენტები მონაწილეობას, ასობით აპლიკაცია შედის და მიხედვით ამისა დავიმარჯვე, მივიღე მონაწილეობა და რა თქმა უნდა მინდა ხაზგასმით ვახსენო ის და რომ ძალიან დიდი დამსახურებაა თითოეული ლექტორის, იმიტომ რომ ყოველთვის მაქსიმუმს დებენ თითოეულ ლექციაში და ასრულებენ ნამდვილად იმ პროგრამულ რაღაცა საგნებს
კითხულობენ 100% და გვაძლევენ იმ მაქსიმუმს, რაც პროგრამულად არის მოწოდებული უნივერსიტეტის მიერ. სავარაუდოდ. სავარაუდოდ არა გარანტირებულად. მე ჩემს რომ ჩვენს სტუმარს, რომელიც ახლა მეოთხე კურსის სტუდენტია, დასაქმების პრობლემა აშკარად არ ექნება. ყოველთვალია. ასევე მინდა გკითხოთ სამაგისტრო პროგრამებზე, სადოქტორო პროგრამებზე, ჩვენ საბაკალავრო პროგრამებზე ვისაუბრეთ უკვე და ამ მიმართულებითაც რომ მივაწოდოთ მაყურებელს. ჩვენი უნივერსიტეტი ზოგადად სასწავლო სამეცნიერო დაწესებულება, იმიტომ რომ არსებობს სასწავლო უნივერსიტეტები, თქვენ ჩვენურად მოგეხსენებათ, რომლებიც მხოლოდ საბაკალავრო პროგრამებს ახორციელებენ და არსებობს სასწავლო სამეცნიერო და უნივერსიტეტები, ჩვენ ასეთი ტიპის უნივერსიტეტი ვართ, შესაბამისად გვაქვს სამაგისტრო პროგრამები ისტორიის, კულტურული და სოციალური ანთროპოლოგიის და ფილოლოგიის მიმართულებით, შესაბამისივე სადოქტორო პროგრამები გვაქვს სამივე ამ მიმართულებაზე. ახლა ზუსტად დღეს წარმოადგენთ ორ ახალ პროგრამას, სამაგისტრო პროგრამას აკრედიტაციის საბჭოში, ეს არის არქეოლოგიისა და ფილოლოგიის სამაგისტრო პროგრამები, რომელთა წარდგენის ვადა დღეს სრულდება და ჩვენ ესეც მოვამზადეთ. პროგრამების მომზადება ხდება ხოლმე იმის შესაბამისად, რამდენად დღის წესრიგში დგება ჩვენი ბაკალავრებისათვის შემდგომ ეტაპზე სწავლის გაგრძელება და თუ თქვენებას მომცემთ კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან მოკლედ მინდა ინფორმაცია, ძალიან მოკლედ შეიძლება მი ეთერის მეშვეობით ექსკლუზიურად მინდა დავაანონსო საქართველოს უნივერსიტეტის ბაზაზე დაფუძნებული არქეოლოგიის საერთაშორისო ცენტრის პრეზენტაცია, რომელიც გამართება 5 შაბათს, 7 მარტს, საღამოს 5 საათზე და ყველა მსურველი მოპატიჟებული არის ამ ღონისძიებაზე. ეს არის ძალიან სერიოზული და შეიძლება ითქვას ამბიციური განაცხადი საქართველოს უნივერსიტეტის მხრიდან შეთავაზებული ახალი პროექტი, ერთგვარი მულტიდისციპლინური პლატფორმა, რომელმაც ხელი უნდა შეუწყოს იმას, რაც საქართველოში ნაკლებად არის ძალიან განვითარებული. ეს არის არქეოლოგიის არა უბრალოდ პოპულარიზაცია, არამედ მისი კომერციული თვალსაზრისით განვითარება. შესაბამისად ჩვენ ღია ვართ ყველა დაინტერესებული არა მხოლოდ არქეოლოგიაში, არამედ მომიჯნავე სფეროებში მომუშავე მეცნიერებისათვის. მზად ვართ მივიღოთ მათი იდეები, ინოვაციები, რეალიზებაში ხელი შეუწყოთ და საბოლოო ჯამში ამან ხელი უნდა შეუწყოს ისეთი მიმართულებების განვითარებას, როგორც არის არქეოლოგიური ტურიზმი, სპეციალური არქეოლოგიური სტარტაპები და ბიზნეს იდეების რეალიზება და დიდი მადლობა სამწუხაროდ ხალხთა ჩვენ რო ამოიწურა, თუმცა ჩვენ მოვასწარით ძალიან ბევრი საინფორმაციო საინტერესო ინფორმაციის მიღება. დღევანდელი ჩვენი გადაცემა დასრულდა, ხალხი ეკოფანგანთან ერთად დაგვიბრუნდება. გაზაფხულის პირველ დღეს. გაზაფხულის პირველ დღეს. მადლობა დიდი სტუმრობისათვის. ნახვამდის. ნახვამდის.